გამარჯობათ. ესე იგი მე გახლავართ თორნიკე. დღეს ჩვენ ვითამაშებთ კინგი გრომი კრასკა ემერალდი, ანუ let's play-ს დაარქმევთ ამას, დაახთხოვთ, ეს უბრალოდ არის საცელი ვიდეო. ესე იგი ვაპირებ let's play-ების გადაღებას და თქვენგან მინდა ლაიქები და კომენტარები, რომ აზრი გქონდეს ამ ყველაფერს. ესე იგი თქვენ თუ ლაიქებს და კომენტარებს არ დამიდებთ, მე აზრი არ ექნება თემურ ყარაძის თქმის არ იყოს. იღე მიდი რა, ოცი ნახვა რო იქნება აზრი. ესე იგი ტურში თამაშობთ სენდბოქსი. თამაში დამთავრებამდე არის სულ რაღაც 13 წუთი. 13 წუთი და ვითამაშეთ, მოდი აქ. მოგწერა ნახოთ. დავიწყეთ. მოდი ვაფშე Skype-ი მთლიანი იყოს რავი. გავადიდოთ ეკრანი და დავიწყოთ. გრაფიკები ეს გამოვთვით. არ გაგვიჭედავს უფრო შედარებით. დავიწყეთ. ესე იგი ვარ ბოლო ადგილზე. ვაგებ თამაშის მოგება შესაძლებელია თუ არ იყლებებიან ჩვენი ანები, მოდი შემშეტყვით ამ სიტყვისთვის. ну максимально чебестები გავნა რო იმდენი რომ გავამაზენეთ ჩვენი ანი მოკლა, ვიცი თქვენ მოკალით ახლა. მოდი ესეც მე მოკლა. ვაგებთ 75 ძალიან და ჩვენ ვართ 16. ფონდი ნორმალურია, შემოვიდა ვიღაც სამი კაცი ვითამაშებოდით. ფრიზი არ მიყვარს მოკალით რა. ნაუნა რო ხამეს თავს არ მოაკლებინით მე. არ არსებული. აჰა, აუ ამას რაღა უნდა ჩემი. შევავსეთ, გავაგრძელეთ თამაში. მოდი ესენი არ ამოუშვათ. შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში და ვერ მოასწარე, მაგრამ ჩვენი ან დაბრიდავს. ნტაი გავყენი. ესე იგი ისეც ასე, როგორც იცით, ახლა ტანკი ონლაინის დაბადების დღეზე X2 ფონდებია 4-ში და გოლდები არის 6000-იანები რახან. 6 წელი შევხვდა ტანკი ონლაინს, 5-ში და 6-ში თუ არ ვწდები არის ფაზდაკლებები ძირზე და მე რაღაც რაღაცებზე, ნუ ყველა გავნარეთ. ვერ მოკვა ეგარტყმაში. ეს ამავა არა მოკლეს. სკორეც ვიდი არ გოქლაშვიძე. მოგებას ვცდილობთ მაქსიმალურად. მოდი აქ ჯობია დავაყენო ჩვენ ირბისი, მე მგონი ჯობთან გარეშეც განახებთ. ნახოთ. აა შემოვდეთ. მოდი დავაყენოთ ირბისი, გარეშეც განახებთ. აი შეხედეთ ფრიზიზი და ბოლოტი. ისე სმოკლი გრომი რელსა მასპენდ ჰორნეტი ჰუნთერი ვიკინგი დიქტატორი და მამუტი და კრასკები მაქვს იზუნული ესენი. აი კაი კრასკები მაქვს ფოთაშორის. ჯობია დავაყენოთ, გავაგრძელეთ თამაში. ესეც ესე. ეხლა თქვენ ჩემი გარაჟი უკვე იცით. ნახო თუ არ დამეზარა თამაშის დასრულებამდე განახებთ და მითხარით კრითი ვითამაში ხოლმე. ნუ ახლა 8M3 მაქვს, 7M3 მაქვს უფრო ზოგადად. აა მარშალზე და მე მგონი ცუდი არა, რავი, სიმუსებს არ აყავთ ბევს. ამან ახლა მოლოდი დაგვიყენა. ნუ ფრის მაიცხო დავიცავთ და იზიდას. ნუ იზიდა აღარ არის. ესე იგი არა ფრის მაქნისები რა. არა უშავს ახლა ამას წავაგებთ, წავაგებთ ეს let's play მაინც არ არის. მე მინდა დავდოთ, მაგრამ სიცოცხლის აღარ გავნარათ მე. ნუ მოგება შეიძლება თუ ერთხელაც არ შევავსებინეთ. შევეცადოთ. ამაზეთ. აჰა, ნუ გადავფრიზე. შენამას არ აღაღებინე, მაგრამ აიღე. მიდი. ოკლა. აა უშავს
ჩვენიერმა გრომი ჰორნეტი დააყენა. ეხა მოდით, ნუ ეს მოკლათი ასნია. ტვინერ ვარდ მას, ბოდიშტ კიდევ ერთხენ, ნერვები მეშლება. ბლი, აი ლერსა იმიტომ მიყვარს. ამოწინააღმდეგეები ვარ ისე განა, მარა ისე გიმე რომ იყენია. შემდეგ Let's Play-ს ალბათ მე ფიქრობ XP-თი გადავიღებ, ნახოთ ხერას მეტყვით, მის და მეხედვით გადავწყვიტავ. რითი გადავიღო Let's Play-ი. აი რა უთხრა, ხა ტოჩკაზე არადიან არ დადროლებენ, მე შორიდან კი უკლავ ხალხს. აჰა, ესეც ესე. მოკალეთ ბიჭო, მოკ, აი არა, აი კაცი ხა, აი კაცი. განარეთ რა, ბლინ, მარტო მე უნდა. ამაღებინე, ამაღებინე. ო, კარგი რა, კარგი. შეასე ტოჩკა. ტოჩკა. მოყავით თავი. გადავიდეთ ახლა პირველ ადგილზე ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. აქ არა უნდა, არ უნდა მოვშოთ არცერთ ვარიანტში. ნუ ესე ამოვლენ. ესე ამოვლენ, ამოვლენ. არავინ არ მოდის რა, ყველა არის ქულაზე ფიქრობს. მალე რანკიც ვიქნებით ალბათ მასზე, განზე. ნახოთ ახლა მე ვერ ვთამაშობ ხშირად. გამოცდები მაქვს და ვერ თამაშო, მაგრამ გადავარდ. ნუ ფიეთ მასალზე მინდა დავსვა ტიტანიემ ტრი ძირი გავიმაგრო ცოტა, ნუ იარაღები ახლა მოლოტი პრატაჩკაზე მაქვს, მაგრად ყველას გრომის დაცვა უყენია. მოდი მოლოტი დავაყენოთ თან. ეს უბრალოდ ჩასელია, არანაირი Let's Play არ არის. თუ ჰორნეტი ამოლე, აი მოლოტი როაზე მაქვს პრატაჩკაზე. დავიწყეთ. Ну, я сам равагевино тамас тобисто. А, иде. Блин. Ну, я тамаш цавагете хамас азри агарак, мара гавертубит цодас. Майнц ара კიდევ ახლა გეუნებთ ეს Let's Play. ნახეთ, თქმაში ვერ მოკდაი ხომ. ფუშენი და არმაცალის გახარება, ყველა 10 კაცი ჩემთან მოდის. Ну, ара უშავს ახლა დავიწყოთ შეუბეროთ, დავგლიჯოთ. ესეც ასე წავედით. იდე. ნუ ნარომეც რა მაჩინეზე არ გავახო. აი ესე. შერაკინდო და წეღან ძვირფას. ეე, არ მოკვდა. ეე, არ შენი დედა ვატერი არ მოკვდა. არა უშავს. ეს ჩვენი მეგობრები. სკრილექსა დატრა. ბლუდი და ასე შემდეგ. გავადოთ ისე თავისით მიდის. რა გინდა შენი დედა ვატერი რა, სმოკი, ნუ სმოკი, მაგარია. ეგეთი ამას რა უნდა. გოლდი. გოლდია. იმედი აი ხედავ, ხედავ ტოჩკას. იმედი ავიღებთ. დარგო გოწვალებენ. სიცოცხლე შემიფსოს მალე და ეგერევე ავიღებ. სიცოცხლე, please, please, please. No, please. აჰა, кайზე ბიჭო. უნდა ავიღოთ აუცილებლად. ავიღეთ გოლდი. გავაგრძელოთ თამაში. კარგია ძალიან. პირველ საწერ ვიდეოში და პირველივე გოლდი. რა თქმა უნდა, კარგია. გავაგრძელეთ ისე თამაში. სკორი გაგუმჯობეს და ნენელა, მაგრამ ვაგებთ. თავიდანვე რომ შემოსულიყავი, დარწმუნებული ვარ მოვიგებდით. მაი ზნაროთ ახლა რა გაგისწორებ თქვენ. ნა არ მენანება ნამდვილად ამას ჰორნეტი M4-ი ყავს ალბათ. სიცოცხლე აღარ ჭირდება ახლა. ვაგინ. არაუშავს. მე მგონი კარგი გოლდი იყო რა. გადავედი მეორე ადგილას.
ბრძოლობთ 4 წუთში რომ მოიპოვოთ 240 ქულა. Ну, ра 240 მეტი გვინდა, კაც. შევეცდებით. არ არის პრობლემა და არა შენი. მინიმი ცოტა-ცოტა ეს ფუ შენი რა ვერ გავარტყი, ორივეს და განარული ქონდა. ჯანდაბა რა ყველან არის. ფონტი კარგად არის სული. ორა მაგრად გამისწორდა. ანუ გოლდი რო ჩამოვარდა, ის კი არა და რო ავიღე, უფრო ის გამისწორდა. Let's play ში რო ავიღე გოლდი და გავუნაროთ ამას არ მოვაკლებინებ თავს. მოდი. არა რა. მოლოტი სმოკი რო ძლიერია მაგას ლაპარაკი და თუნდაც თან განარულზე 300 და რეზისტის გარეშე. რეზისტი არის დაცვა. რო იცოდეთ მაინც ზოგმა არიცის. მანა არ წეხავს ეგ. ზოგმა რო არიცის. არც მევიცოდი. არც რეზისტი და არც დონატები და არაფერი, მაგრამ ვისწავლე.